მოგესალმებით. ზაფხული გვიახლოვდება და დღეს მინდა მოვამზადო ყველასათვის საყვარელი ნაყინი. როგორც ვიცი, ყველასათვის საყვარელი ნაყინი შეიქმნა 5000 წლის წინათ. საჭირო ინგრედიენტები მოთავსებულია მაგიდაზე. ნაყინის მოსამზადებლად გვჭირდება ნაღები და სგუშონი. დანარჩენი კი არის ნაყინის სხვადასხვა სახის მისაღებად. პირველ რიგში ცივი ნაღები უნდა გავთქვიფოთ კარგად. ეს ჯამი არის გაციებული. წინასწარ გავაციე, რადგან მერე კარგად ამოვიდეს. Atpakaļ nagats un ševuriet šeskelebuli ar dzē. Ეხლა კი დავქმნათ ორეო. ნაყინის ამ პორციას შევურევთ დაქვეყნილი ორეო. და კარგად ამოვურიოთ. ორეოიანი ნაყინი მზად არის. დავაფარებთ თავზე და შევდგავთ საყინულეში. ეხლა გავაკეთოთ მეორე ნაირი ნაყინი. ეს იქნება შოკოლადით და თხილით. პირველ რიგში შევურევთ შოკოლადი. ეხლა კი გავთქვიფოთ ჩვენი შოკოლადიანი ნაყინი. ჩავაყაროთ თხილი, მოხალული და წვრილად დაჭრილი. და ავურიოთ. გადავიტანე ფორმაში, ეხლა ზემოდან მოვაყრით ხილებს და 3 საათით ამასაც შევდებ საყინულეში. ეხლა კი მესამე სახეობის ნაყინს გავაკეთებ. კენკრით, ეს არის გაყინული კენკრა, რომელიც გავალვე. ესეც კენკრის ნაყინი. ამასაც შევდგავ საყინულეში და 3 საათში იქნება მზად და აუცილებლად დავაგემოვნებ. ნახეთ, რა საოცარი ფერი გამომივიდა. დილამშვიდობის დღეს მე უნდა გავსინჯოთ თქვენთან ერთად ნაყინები. გუშინ მთელი ღამის განმავლობაში დავტოვა საყინულეში, რომ კარგად გაყინულიყო. ეხლა კი ვნახოთ თუ რა გამომივიდა. პირველი გავშინდოთ შოკოლადის და თხილის.
ეს ერთი ბურთი. ეს მეორე. და ესეც მესამე. ნახეთ, რა საოცარი სტრუქტურის არის. ეხლა დავაგემოვნოთ. საოცრება, ესეთი ნაყინი თუ სადმე არის, არ ვიცი. ყველაზე გემრიელი ნაყინია მთელ საქართველოში. ესეთი ნაყინი მე არასდროს არ მიჭამია. ეხლა გავშინჯოთ კენკრის ნაყინი. ეხლა დავაგემოვნოთ. ესე ძალიან გემრიელია. ყველაზე გემრიელი ნაყინია ესეც, რაც კი ოდესმე მიჭამია. ეხლა კი ჩემი უსაყვარლესი ორეოს ნაყინი. ძალიან კარგად გამოიყურება და ეხლა გემოც დავაგემოვნოთ. ესეც დავადოთ და ეხლა დავაგემოვნებ. და გავსინჯოთ. საოცრება. ხალხო, გააკეთეთ ესეთი ნაყინები, მართლა გეუბნებით არ ინანებთ. ძალიან ბევრგან მაქვს ნაყინი გასინჯული და იმას საერთოდ არ ჩამოუვარდება, ისეთი კარგია. ესეთი სამი არაჩვეულებრივი ნაყინი მოვამზადე და სამი სახეობის. შოკოლადით და თხილით. კენკრით და ვანილით და ორეოთი. მეგობრებო, ზაფხული გვიახლოვდება და ესეთი გემრიელი საჭმელი დესერტი უნდა აუცილებლად გააკეთოთ. მე ძალიან ბევრ კაფეში მაქვს ნაყინი გასინჯული, რადგან ძალიან მიყვარს და ეს ნაყინი არაფრით არ ჩამოუვარდება ემად.
აი ამ სამი ნაყინიდან მე ყველაზე მეტად მომეწონა ორეოს ნაყინი, ხოლო მეორე ადგილზე შოკოლადს და თხილს დავაყენებ, ხოლო მესამეზე კენკრას. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, აუცილებლად გამოიწერეთ ეს არხი. გააზიარეთ და დალაიქეთ. მე კიდევ ბევრ საინტერესო ვიდეოს გვერდებით. ეხლა კი უნდა დაგემშვიდობოთ, რადგან ნაყინები მაქვს შესაძლებელი. ნახვამდის!